12 მაისს წმინდა ანდრია პირველწოდებულის საქართველოში შემოსვლის დღე და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისადმი საქართველოს წილმხდომილობის დღესასწაული აღინიშნება. სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში აღვლენილ საზეიმო წირვაზე შედგა ახლად არჩეული უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტ შიო მესამის აღზაყდრება. საქართველოს ეკლესიის მეთაური, როდესაც ტაძარში მიბრძანდა წმინდა სინოდის წევრები, სხვა სასულიერო პირები და მრევლის წევრები შეეგებნენ. ახლად არჩეულმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა პატრიარქის რანგში პირველი სადღესასწაულო წირვა აღავლინა. თან ამსახურებდნენ მღვდელმთავრები და სხვა სასულიერო პირები. საზეიმო ლიტურგიის დროს თავდაპირველად ახლად არჩეულ კათოლიკოს-პატრიარქს გადაეცა კვერთხი, ჯვარი და ორი პანაღია. შემდეგ კი უბოძეს უძველესი საპატრიარქო მიტრა. ინტრონიზაციის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მეთაურს კუნკულ ბარტყული გადაეცა. დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში სამადლობელი სიტყვა წარმოთქვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქმა. ინტრონიზაციას ესწრებოდნენ საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი, პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი, თბილისის მერი კახა კალაძე, ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები. უწმინდესო და უნეტარესო საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქო, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსო, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტო, დიდო მეუფე, მამაო ჩვენო შიო, ყოვლად სამღვდელონო მეუფენო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, ბატონებო და ქალბატონებო, დღეს საქართველოს ღვთივკურთხეული 2000-წლოვანი ივერიის ეკლესია აღსებულია განსაკუთრებული სიხარულით. იგი ზეიმობს საქართველოს საპატრიარქო ტახტზე ახალი საჭადრობელის აღსაყდრებას. საჭადრობელი ეკლესიის არის განსაკუთრებული შუამავალი შორის ღვთისა და ერისა. განსაკუთრებულია ის მადლი, რომლითაც ერი უკავშირდება ეკლესიის მეთაურის საშუალებით. ნეტარხსენებული კათოლიკოს-პატრიარქის აღსრულების შემდგომ დღეს კვლავ აღდგა უფალთან ჩვენი ერის მადლის მიერი გამორჩეული მამამთავრული შუამავლობით გამოწვეული სინერგიული კავშირი. უფალთან მტკიცე და სისხორცეულმა კავშირმა გადაგვარჩინა და მოგვიყვანა დღემდე. ამ კავშირის შენარჩუნება, გამტკიცება და სრულყოფა მუდამ იყო და იქნება უმთავრესი საზრუნავი ყოველთა მართლმადიდებელთა. ნახევარი საუკუნის წინ ჩვენ საზოგადოებაში განადგურების პირას იყო მისული არა მარტო სინერგიული ცხოვრების წესი, არამედ თავად ამ კავშირის მნიშვნელობის გაცნობიერების უნარი. სწორედ ამ დროს მოულინა უფალმა საქართველოს მწყემსი კეთილი, დიდი მეუფე, მამაი ჩვენი ილია, რომელმაც ფაქტობრივად არა მარტო აღადგინა უფალთან გაწყვეტილი სინერგიული კავშირი, არამედ სრულყოფის მაღალ საფეხურზე აიყვანა იგი. უწმინდესის გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ვიხილეთ ღვთისა და მოყვასისადმი ჭეშმარიტი რწმენით და სიყვარულით აღსავსე ერთობა ჩვენი ერისა. ასევე ჩვენ ვიხილეთ სიმწიფე და ერთსულოვნება სასულიერო დასისა და განსაკუთრებით წმინდა სინოდის მღვდელმთავართა მიუხედავად განსხვავებული შეხედულებებისა, წმინდა სინოდის წევრებმა შევინარჩუნეთ ურთიერთ პატივისცემა და სიყვარული. უწმინდესი ილია მეორის სულიერ შვილებს, გვმართებს გავაგრძელოთ მის მიერ გაყვალულ სამეუფო გზაზე ერთობით ცვლელობა. ახლად ნაკურთხმა ეკლესიის საჭეთპყრობელმა შიო მესამემ 9 წლის განმავლობაში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრედ ყოფნისას გამოავლინა ის თვისებები, რომელიც აუცილებელია ჩვენი დიდი მამის მიერ დატოვებული მემკვიდრეობის შენარჩუნებისა და გამტკიცებისათვის. უპირველესად ეს გახლავთ მის პიროვნებაში არსებული სულიერებისა და ინტელექტის ჰარმონიული თანაარსებობა, ერთი მხრივ ლოცვისა და ასკეტიზმის სიყვარული, ხოლო მეორე მხრივ ანალიტიკური აზროვნებისა და შემოქმედებითი მოღვაწეობის მაღალი კულტურა. არ არის შემთხვევითი ის, რომ ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით აღდგომიდან მეხუთე, ანუ სამარიტელის შვიდეულში. ამ პერიოდში ეკლესია ჩვენ ყურადღებას ამახვილებს სულიერებისა და ინტელექტის ერთიანობის აუცილებლობაზე. სამარიტელ დედაკაცთან საუბრისას უფალი ბრძანებს: სულ არს ღმერთი და თაყვანისმცემელთა მისთა სულითა და ჭეშმარიტებითა თანააც თაყვანისცემა. შემთხვევითი არც ისაა, რომ ღვთის განგებით ახალი პატრიარქის კურთხევა დაემთხვა 12 მაისს ღვთისმშობლის წილხვდომილობისა და საქართველოში აწყურის ხელთუქმნელი ხატით ანდრია პირველწოდებულის შემობრძანების დღესასწაულს. ეს გახლავთ აშკარა ნიშანი იმისა, რომ ახალ პატრიარქს ექნება განსაკუთრებული მფარველობა ღვთის დედისა და ღვთისმშობლის, მისი სასწაულთმოქმედი ხატისა და ანდრია მოციქულის მადლი და შეწევნა არ მოკლებოდეს ეკლესიის ახალ მეთაურს მის მეტად საპატიო, მაგრამ ამავე დროს უდიდესი პასუხისმგებლობის მქონე მსახურებაში. დღევანდელი დღეს მნიშვნელობა კიდევ იმით არის გამორჩეული, რომ წელს 12 მაისს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იწყებს ჩვენს ქვეყანაში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის თავის აღნიშვნას. პირველ საუკუნეში დაწყებული ქართველი ხალხის გაქრისტიანების პროცესი დაგვირგვინდა მეოთხე საუკუნის დასაწყისში 326 წელს. ეს ნიშნავდა ჩვენი ერის ხელახლა სულიერ დაბადებას, ანუ აღდგომას. უწმინდესი ილია მეორის ეპოქაში ჩვენ კვლავ ვიხილეთ აწუყე ერის მეორედ მოქცევის სასწაული, ანუ კიდევ ერთხელ ჩვენი ხალხის სულიერი აღდგომა. დღევანდელი დღე არის გამაერთიანებელი ღვთისაგან ჩვენი ერისათვის მონიჭებული ამ ორი უდიდესი წყალობისა. დღევანდელ დღეს ახალი პატრიარქის კურთხევა სწორედ იმაზე მიგვანიშნებს, რომ ივერია აგრძელებს თავისი დანიშნულების აღსრულებას, ვიდრე მეორედ მოსვლამდე შეურყვნელად დაიცვას მადლი ჭეშმარიტის სარწმუნოებისა. ყოვლად წმინდაო სამებაო, მამაო, ძეო და სულო წმინდაო, დიდება და მადლობა შენ და ყოვლისავეთვის, ყოვლად წმინდაო ღვთისმშობელო, ფარველო ერისა ჩვენისაო, გადიდებ და გმადლობ შენ ჩვენდამი დედობრივი მზრუნველობისა და სიყვარულისათვის. უფალო შეწევნითა შენითა და დედისა შენისათა დღეს ერი ივერიისა ხარობს და ზეიმობს საქართველოს ეკლესიის 152 საჭეთპყრობელის აღსაყდრებას. პატიოსანო და ცხოველსყოფელო ჯვარო უფლისაო, შენ მოსვრელო ეშმაკთაო, ქერუბიმნო, სერაბიმნო, მთავარანგელოზნო და ყოველნო ზეცისა ძალნო, ყოველნო სიწმინდენო საქართველოს ეკლესიისანო, კვართო უფლისაო და სვეტო ცხოველსყოფელო, სამსჯვალო მაცხოვრისაო და კვართო ღვთისმშობლისაო, ხატნო ზეციერისა დედოფლისანო, აწყურისა და ივერიისაო, ხალენო ილია თესბიტელისა და ჯვარო ვაზისაო და ყოველნო სიწმინდენო ჩვენი ეკლესიისანო, მადლითა და მეოხებითა თქვენითა მოგვანიჭეთ ძალა მადლიერებისა, რამე თუ დღეინდელსა ამას დღესა ღვთივკურთხეული და 200 წლოვანი ივერიის ეკლესიის საპატრიარქო ტახტზე. დაბრძანდა უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, დიდი მეუფე მამაი ჩვენი შიო მესამე. ამინ, ამინ. იყავ, იყავ. ესე იგი, ეს იმიტომ ვთქვი, რომ ეს არის ზუსტი გამგზელებელი და ილია სულით არის, ილია სულით. ყოველაც აღმდენონო დემთავარნო, პირველ რიგში სანამ მე ჩემს სიტყვას ვიტყვი სამადლობელს, მინდა მეუფე დანიელს დიდი მადლობა გადაუხადო თბილი სიტყვებისთვის და დალოცვისთვის. მეუფე, შემთხვევით არ არის, რომ თქვენ ილია მეორე ახსენეთ სიტყვის დასასრულს ესეთი სითბოთი და სიყვარულით. მისი უწმინდესობა და უნეტარესობა კათოლიკოს პატრიარქი ილია და მე გამახსენდა ცნობილი ისტორია, როდესაც წინასწარმეტყველი ილია ზეცად ამაღლდა. ჩვენ ვიმყოფებით იმ წმინდა ადგილას, სადაც დაფლულია ხალენი მისი, თქვენ ახსენეთ თქვენ სიტყვაში, თქვენო მეუფებავ. და შემთხვევითი არ არის თქვენ რო ეს თქვით, თქვენო მეუფებავ, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ მისი ოჯახი, ის მამა იყო ჩვენი დიდი და ჩვენი ვალია მართლაც, როგორც თქვენ ბრძანეთ, გავაგრძელოთ ეს მისი დიდი საქმე. და აი ამასთან დაკავშირებით გამახსენდა ელისე წინასწარმეტყველის ამბავი. რო თხოვდა უფალს, რომ რჩობლი მადლი მიეცა მისთვის, ილია წინასწარმეტყველის რჩობლი მადლი. და აი წმინდა იოანე ოქროპირი წერს, რომ ელისე წინასწარმეტყველს ეწოდებაო მრჩობლი ილია. ესეთი საოცარი შედარება მოყავს. საოცარ სახელს უწოდებს. მრჩობლი ილია. იმიტომ რომ ისო ევედრებოდაო, რომ მრჩობლი მადლი მიიღო ვიდრე ილია წინასწარმეტყველს. მაგრამო ამას იმიტომ კი არ ევედრებოდაო, რომ უნდოდა რაიმეში გაჯიბრებოდა, ან ეჯობა, ან ილიაზე უკეთესი ყოფილიყო. არა. არამედ იმიტომ ითხოვდა მრჩობლ მადლს, რომ გრძნობდა, რომ ორმაგად და სამმაგად უფრო უძლურია ილიასთან შედარებით. აი სწორედ ამიტომ ითხოვდა მრჩობლ მადლს. და ამიტომ ეწოდა მას მრჩობლი ილია. და აი თქვენ რომ ახსენეთ მისი უწმინდესობა და უნეტარესობა, მე ძალიან გამეხარდა, ვინაიდან ჩვენ სწორედ ყველამ უნდა ვითხოვოთ უფლისგან ეს მრჩობლი მადლი, ვიდრე მას ჰქონდა, რომ ღირსეულად გავაგრძელოთ ჩვენი საეკლესიო ცხოვრება. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო დედაქალაქის მერო, ყოველაც აღმდელონო, დემთავარნო, ღირსნო და პატიოსანო მამანო, დედანო, ქრისტეს მიერ საყვარელნო ძმანო და დანო. დიდია მადლი და წყალობა უფლისა. ამ ღვთივკურთხეულ დღეს აქ სვეტიცხოვლის წმინდა ტაძარში თქვენს წინაშე მდგარი მადლობ და ვადიდებ უფალს. ამავდროულად კი მიპყრობს კრძალვა და სასოებით შევღაღადებ მას. მაუწყე მე უფალო გზა, რომელსაც ვიდოდი. სასოებ და მუხტს ვიყრი ყოვლად მოწყალე ღვთის წინაშე, რომლის განგებულებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დიდმა კრებამ დამადგინა ანდრია პირველწოდებულის მიერ საფუძველ დადებული უძველესი ეკლესიის კათოლიკოს პატრიარქად. არავინ თავი თვისით მოიღის პატივი, არამედ რომელი წოდებულ არ ღმრთისა მიერ, ამბობს მოციქული პავლე. და მეც გამცდელი ამ პატივის სიდიადისა და სიმძიმისა, სრულად ვარ მინდობილი ყოვლადწმინდა სამებას, რადგან ამ ჯვრის ტვირთვა ღვთის შეწევნის გარეშე კაცთათვის შეუძლებელია. მაგრამ მანუგეშებს და მამხნევებს უფლის სიტყვები არა დაგიტეო, არცა დაგაგდო შენ. 2000 წელზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც წმინდა მოციქული ანდრია პირველწოდებული ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვა-კურთხევით გამოემართა საქართველოსკენ. რათა უფლის კვართის მფლობელი ერი ქრისტეს ნათელს ზიარებულიყო. სწორედ უფლის ცოცხალი სიტყვით პოვა ქართველმა ხალხმა თავისი ნამდვილი სახე და ჭეშმარიტი ბუნება. საუკუნეებია იღწვის იბრძვის ნაწილებად იხლიჩება, მაგრამ მაინც ერთიანდება ჩვენი ქვეყანა. კარგავს ძვირფას მამულიშვილებს, მაგრამ კვლავ მრავლდება, ეცემა და ისევ ფეხზე დგება, რადგან მოციქულის ღვაწლით განათლებულმა თავის გულში ღრმად დაიმარხა უფლის სიტყვა და უკუნისამდე არ იხილავს სიკვდილს. ქრისტიანობა ხომ მან საკუთარი იდენტობის, აზროვნების და თვითმყოფადობის ორიენტირად აქცია. სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენი ეკლესია საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხვდომილობას აღნიშნავს და ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს განადიდებს და მასთან ერთად წმინდა მოციქულ ანდრიას განადიდებს. ასეთ წუთებში განსაკუთრებით ვსასოებთ მათ და ვლოცულობთ, რომ უფლის დედის წილხვდომილობა და მადლი მაცხოვრის მიერ პირველწოდებული მოწაფის სიტყვის ძალა არასდროს მოკლებოდეს ჩვენს ერს და ეკლესიას. 1700 წლის წინ ჩვენმა ერმა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა და ამ დღიდან მოყოლებული ეკლესია იქცა ერთობის, თვითმყოფადობის, სულიერი და სახელმწიფოებრივი ცნობიერების ბურჯად. თანამედროვე ცხოვრება ახალი სირთულეების წინაშე გვაყენებს. ადამიანთა გულები გაუცხოებული და გაციებულია. ათასგვარი საცტური ანაცვლებს რწმენას, ზნეობრივ ფასეულობებს, ოჯახს და საყვარელ ადამიანებს. ამიტომ ერთიორად მძიმეა ეკლესიის წვემსთავრობის ტვირთი. რთულია სარწმუნო და გონიერი მონის მსგავსად ღირსეულად გაუმკლავდე ამასოფლის გამოწვევებს. მაგრამ აუცილებელია მეტი ძალისხმევა და ღვაწლი ქრისტეს რწმენის საქადაგებლად, მისი ცოცხალი სიტყვის ადამიანთა გულებამდე მისატანად. ამიტომ გმართებს თანაბრად გავიზიაროთ ხალხის სიხარულიც და ტკივილიც, ვემსახუროთ და საყრდენად ვექცეთ მათ, რადგან ეკლესიის ზალა მხოლოდ სიტყვაში არ არის, მისი მოწოდება ქრისტეს მიერ სიყვარულსა და ერთმანეთის სიმძიმის ტვირთვაშია. საჭიროა ფართოდ გავუღოთ ეკლესიის კარი ყველას, მხოლოდ ტაძრის ამბიონთან ნუ დაუცდით მოყვასის მოსვლას. ტაძრის კედლებს მიღმაც შევეტკბოთ ჩვენ სულიერ შვილებს, რომლებიც ვინ იცის, უძღებ შვილთა მსგავსად ვერ ბედავენ ჩვენამდე მოსვლას. სწორედ ამ მსახურებაში გამოიწვრთობა ჩვენი სული, ჩვენი მოწოდება. რადგან გვასწავლის უფალი, რომელსა უნდეს თქვენ შორის დიდ ყოფა, იყოს თქვენ და მსახური. ქვეყნის ხვალინდელი დღე და ჩვენი შვილები არიან მომავალი ჩვენი. ისინი ყოველდღიურად გვაკვირდებიან, გვისმენენ, სწავლობენ ჩვენგან, ხშირად ცხოვრების განსხვავებულ გზებს ირჩევენ, მაგრამ მაინც შვილებად რჩებიან. სწორედ მათ სჭირდებათ ყველაზე მეტად ჩვენი სიყვარული, ზრუნვა და თანადგომა. მათში უნდა განმტკიცდეს ქრისტეს რწმენა, ეროვნული ფასეულობები, ტრადიციებისადმი პატივისცემა, პასუხისმგებლობის განცდა ერისა და ეკლესიის წინაშე. ეს კი ისევ და ისევ ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ისე უნდა ვიცხოვროთ და ვიშრომოთ, რომ მათთვის ღირსეულ მაგალითად ვიქცეთ, რათა მომავალში ერთსულოვანი, მორწმუნე, ღვთისა და მოყვასის სიყვარულით გამსჭვალული მოქალაქეები ყავდეს ჩვენს ქვეყანას. აუცილებელია განათლება, საზოგადოებრივი ცხოვრება და ყოველდღიური საქმიანობა დაფუძნებული იყოს არა მხოლოდ ლიტონ ცოდნაზე, არამედ ქრისტეს მიერ სიყვარულსა და სულიერ ფასეულობებზე, რათა როგორც გვასწავლის წმინდა წერილი, ყოველნი ერთ იყვნენ. სწორედ ეს არის მოციქულებრივი გზის ერთგულება და სიყვარულზე დაფუძნებული მსახურება, რომლის აღსრულებაც ევალება ეკლესიის წყემსთავარს. ამიტომ დღეს დიდი მოციქულებრივი და სულიერი მემკვიდრეობის წინ მდგარი, შვილებრივი სიყვარულით ვიყრი მუხლს ჩემს წინამორბედ დიდ კათოლიკოს პატრიარქთა ღვაწლის წინაშე და შევთხოვ მათ ნეტარ სულებს, მომცენ ძალა და შეწევნა, რათა მათ მსგავსად, როგორც კეთილმა მწყემსმა შევძლო სული დავდო ცხოვართა ჩემთათვის და მორჩილად ვზიდო პატრიარქობის მძიმე ჯვარი, როგორც უღელი ტკბილი და ტვირთი მსუბუქი. ამ წუთებში განსაკუთრებით ვგრძნობ, რაოდენ ეკლიანი და რთული იყო ჩვენი დიდი სულიერი მამის, კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მწყემს მთავრობის გზა. როგორც მორჩილ და მოყვარულ შვილებს გმართებს, მოუფრთხილდეთ მის სულიერ მემკვიდრეობას და გავაგრძელოთ მისი გზა, გზა ღმერთის, სამშობლოს და ადამიანის მსახურებისა. ერთგულებით ვიშრომოთ ეკლესიისა და რწმენის განსამტკიცებლად, ხალხში სიყვარულის გასამრავლებლად ერთობის და მშვიდობის დასამკვიდრებლად. დღეს თქვენს წინაშე მდგარი კიდევ ერთხელ ვიხსენებ ჩვენი ეკლესიის და ერის ღვთივკურთხეულ წარსულს, მის მფარველ წმინდანებს, გმირ წინაპრებს, წმინდა მეფე დედოფლებს და კიდევ უფრო ძალუმად მიპყრობს ჩემი სიმწირის და ადამიანური უძლურების განცდა. შეუძლებელია უფლის განზრახვის ამოცნობა და განგებულების ამოცნობა და პასუხის მოძიება კითხვაზე, თუ რატომ დაუშვა ღმერთმა, რატომ ინება ასეთი დიდი მადლის და მსახურების ტვირთვა ჩემზე. თუმცა კი გაცნობიერებული მაქვს მისი პატივიც, სიდიადეც და სიმძიმეც. ვსასოებ ყოვლად მოწყალე უფალს, ყოვლად წმინდა ღვთისმშობელს, წმინდა ანდრია მოციქულს და მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდანთა დას, ღირს შიო მღვიმელს, ღირს ალექსი სენაკელს შუშანიას. მადლობ მათ და ვთხოვ შეწევნას და კურთხევას კათოლიკოს პატრიარქობის ურთულეს გზაზე. მადლობას ვუხდი საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდის მღვდელმთავრებს, ჩემდამი გამოვლენილი ესოდენ დიდი ნდობისთვის. განსაკუთრებული მადლობა მინდა გითხრათ თქვენ, ჩვენ საყვარელ ხალხს, ჩვენს მრევლს, ამ რთულ დღეებსა და წუთებში ლოცვისა და თანადგომისთვის. მადლობა მინდა უთხრა ასევე ჩვენს საამაყო, როგორც იტყოდა მისი უწმინდესობა და უნეტარესობა, კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, საამაყო სამღვდელოებას და საამაყო სამონაზნო დას ლოცვებისთვის და თანადგომისთვის და სიყვარულისთვის. გთხოვთ ილოცეთ ჩემთვის, ილოცეთ ჩვენი ეკლესიის მომავლისთვის, რადგან თქვენი ლოცვა მომცემს ძალას, ერთგულებით და თავმდაბლობით ვემსახურო მართლმადიდებელ ეკლესიას და ღვთივკურთხეულ ქართველ ერს. და ეს სიყვარულით და რწმენით განმტკიცებულნი ერთობით ვადიდებდეთ უფალს და ვიყოთ ერთ სამცხსო და ერთ მწყემს. ამინ. ქრისტე აღდგა. დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. სასულიერო პირმა ჟურნალისტების შეკითხვებსაც უპასუხა. დღეს არის ისტორიული დღე, დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში პირველად ხდება კათოლიკოს პატრიარქის არჩევა. ჩვენ ვნახეთ, როგორი ამაღლებული იყო არჩევნების დღეც, დღევანდელი მსახურებაც პატრიარქის ინტრონიზაციისა იყო ძალიან ამაღლებული. ძალიან გვახარებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი წყდებოდა და დაძაბულობაც საზოგადოებაშიც იგრძნობოდა, როგორც არაერთხელ გავაცხადეთ აქამდე, სინოდის ერთსულოვნება თვალსაჩინო გახდა ყველასთვის. სინოდის მონდომება, რომ ეკლესია ერთიანობას ინარჩუნებდეს, ყველაზე რთულ პერიოდშიც კი, ეს არის სამაგალითო მთელი ერისათვის. არჩევნები იქნება ეს თუ სხვა რაიმე აზრთა სხვადასხვაობა, შეიძლება კამათი, მაგრამ ზღვარი აქვს ყველა კამათს, ზღვარი აქვს ყველა გამონათქვამს და თუ კი არსებობს ერთობის გრძნობა, ერთობის განწყობა და შესაძლებლობა ადამიანს თუ შერჩა შიგნით, რომ ერთობისათვის რაიმე თავისი წვლილი ჩადოს, აი ეს ერთობა შემდგომში მსგავსი შედეგი მოაქვს, რაც დღეს მოიტანა, გუშინ მოიტანა არჩევნებმა და დღეს. დღეს ყველა ეპისკოპოსი ულოცავს კათოლიკოს პატრიარქს ინტრონიზაციის დღეს. დღეს ყველა საპატრიარქო კანდიდატი და მათი მომხრეებიც არიან ერთსულოვნები და სიხარულით აღსავსენი და მე მინდა ერთი დეტალი გითხრათ, როდესაც ჩვენ მუშაობდით დაორგანიზებაზე, ერთად მუშაობდით ეს ჯგუფები, სხვადასხვა კათოლიკოს პატრიარქობის სხვადასხვა კანდიდატების ჯგუფები ერთად მუშაობდით, რომ ყოფილიყო ყველაფერი ისეთი, რომელიც იქნებოდა სანიმუშო, როგორც ეკლესიებისთვის, ასევე ერის ხალხისთვის. რა არის პირველი ნაბიჯი, რასაც ელოდებით ახალი პატრიარქი? პირველი ნაბიჯი იქნება სტუმრების მიღება, რომლებიც ვფიქრობ 17 მაისისთვის მოახერხებენ ჩამოსვლას. ჩვენ დღეს და ხვალ ყველა ეკლესიას ჩვენ გაუგზავნით მოწვევას. და შემდგომში გვეცოდინება უკვე ვინ როგორ გამოგვეხმაურება. ყველა ეკლესიაში იგულისხმება, მაგალითად ჩრდილოელი მეზობლის ეკლესია. რა თქმა უნდა, ყველა ეკლესია, ჩრდილოელი მეზობელს სახელი ჰქვია, ხო, რუსეთის ეკლესია. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ყველას გაუგზავნით. ყველას. ჯერ არ არის გაგზავნილი. პროტოკოლით რამდენი დღით ადრე შეიძლება გაგზავნო? შეიძლება იმ დღესვე გაგზავნა და მეორე დღესაც გაგზავნა და ჩვენ გავაგზავნოთ. პატრიარქი ჩამოგზავნება საქართველოს. ვინ იცის, ვერ გეტყვით. არ არის გამორიცხული. ჩვენ თუ არ როგორ 17 მაისს შეიძლება სხვადასხვა ქვეყნის პატრიარქებთან ერთად ვიყიდოთ. არ ვიცი ამას როგორ გადაწყვეტენ პატრიარქები. მამა ანდრე, იცით რა და შეწყალებაზეც ვკითხავთ, იყო ხო ვთქვი დილას. დილას ხო ვთქვი რამდენი შეიძლება ახლა. დაემატა განცხადებები. რა განცხადება? პირების მხრიდან ასევე მამუკა მდინარაძე. მე ახალი არაფერი მაქვს სათქმელი, ანუ ჩვენ რამდენჯერმე ხო მივმართეთ, რომ თუ შესაძლებელი იქნებოდა მსუბუქი დანაშაულის მქონე პატიმრებისთვის რაღაცა სხვანაირად განემარტათ მათი ბრალი და თუ შესაძლებელი იყო შეემსუბუქებინათ, ეს რამდენჯერმე ქონდა ამაზე საუბარი და არ გამოვრიცხავ, რომ კიდევ ქონდეს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს ხალხი არ არის უცხო ჩვენთვის, არც ეკლესიისთვის და არც ზოგ შემთხვევაში პირადი ურთიერთობაც გვაქვს. პოლიტიკურად გაფლეჩილი არის საზოგადოება ორ ნაწილად, ეს იქნება თუ რა თქვენი დახმარებით შერიგების მცდელობა. ჩვენ შევძლებთ შერიგებას აი ამ რთულ პერიოდში. შევძლებთ შერიგებას, როდესაც მთელი ერი იქნება საღვთო მსახურებაში. როდესაც ყველა მოინდომებს, რომ საეკლესიო მსახურებაში და ღმერთის მსახურებაში ჩაერთოს. ტაძარში შეკრებილი სასულიერო და საერო პირები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ. გილოცავთ დღევანდელ ღირსშესანიშნავ და არაჩვეულებრივ დღეს, ესე იგი, იმიტომ რომ რაც შეეხება ემოციას, ეს ემოცია მარტო ჩემს მიერ კი არ გამოიხატება, არამედ ის სიხარული, რომელიც სუფევდა და ნებისმიერს რომ მკითხოთ, ვინც დაესწრო პატრიარქის აღსაყრებას, ყველაფერი იქნება გასაგები. ძალიან დიდი სიხარული სუფევდა და ეს სიხარული არ არის მხოლოდ პატრიარქის აღსაყრებასთან დაკავშირებული, არამედ ეს არის ის მისტიური კავშირი ზეცასთან, რომლითაც დღევანდელი დღე არის დანკურთხი. და მადლობთ ღმერთს ამისათვის. უსურვებთ ჩვენს კათოლიკოს პატრიარქ შიოს ღვთის შეწევნას, უსურვებთ ხნეობას, ჯანის სიმართლეს და ყველა ერთად მისი წინამძღოლობით ვაკეთოთ ჩვენი საკეთებელი, ჩვენი ქვეყნის, ეკლესიისა და ერის სასიკეთოდ. ულოცავ სულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს შიოს დღევანდელ დღესასწაულს, ძალიან დიდი ზეიმია თითოეული ქართველისათვის და ულოცავ საქართველოს, რომ დღევანდელი დღიდან საქართველოს ყავს ახალი პატრიარქი და პატრიარქს უსურვებ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და კეთილდღეობას. დიდება და მადლობა უფალს, ულოცავთ სრულიად საქართველოს და საქართველოს დედა ეკლესიას. ულოცავთ მის უწმინდესობას და უნეტარესობას. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ მიტროპოლიტ შიო მესამეს. მრავალჟამიერ, მრავალსაწელსა თქვენო მეუფებავ. ულოცავ მთელ კაცობრიობას. დიდება ღმერთს. სრულიად საქართველოს ულოცავ უწმინდესი და უნეტარესი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის შიო მესამის ანდრია პირველწოდებულის წმინდა კათედრაზე აღსადრებას. ეს არის ისტორიული დღე, ისტორიული მომენტი, რომელიც იშვიათია ერისთვის და ყველას გვიხარია, რომ ვართ ამ მომენტის მოწმე. მე მინდა ვუსურვო მის უწმინდესობას და უნიტარესობას, რომ ის საქმე, რომელიც ჩვენმა წმინდა პატრიარქმა ილია მეორემ მისი ნახევარსაუკუნოვანი მოღვაწეობით შეასრულა, ეს საქმე გაეგრძელებინოს. ჩვენ ვართ ბედნიერი, რომ ვართ ილია მეორეს პერიოდში დაბადებული, გაზრდილი ეკლესიაში მისული ადამიანები, რომლებმაც იგრძნო ის სულიერი კავშირი, რომელიც ილია მეორემ დაამყარა თითოეულ ქრისტიან ქართველს შორის. და მნიშვნელოვანია ამ ღვაწის გაგრძელება. ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ ვიწყებთ იმ წერტილიდან, სადაც ილია მეორემ სულ არა გადაფარებული ქართული ეკლესია კვლავ აღორძინა, გააცოცხლა. ჩვენ როგორც მრევლი შეგკვრა, ჩვენ ვართ მომენტში, როდესაც ილია მეორემ დასთესა და ჩვენ ვიმკით და მნიშვნელოვანია, რომ გაუფრთხილდეთ ამ დანატოვარს. მეუფე შიო, რომელიც დღეს უკვე პატრიარქია, არის უღირსეულესი ადამიანი, ვინც კი იცნობს, ვინც არ იცნობს, ალბათ ამაში უკვე ყველა დარწმუნებული და ასეთი იყო ღვთისნება, ასეთი იყო მეუფეთა ნება და დღეს მართლაც ისტორიული დღეა, ვულოცავ მას და უსურვებ ბევრ წარმატებას, ჯანმრთელობას, რომ შეძლოს თავისი ამ უდიდესი პასუხისმგებლობით, და დაკისრებული მოვალეობის, რაც ღმერთმა და სინოდის წარმომადგენლებმა დააკისრეს და მართლაც ძალიან რთულია ილია მეორის მერე, უწმინდესობის მერე ამ დიდი ჯვრის, მძიმე ჯვრის ტარება, მაგრამ დარწმუნებული ვარ მისი პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე ის ამას შეძლებს და იქნება გამორჩეული პატრიარქი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოში თავის სახელს, თავის სიტყვას დატოვებს, იტყვის ჩვენს ქვეყანაში და ერის და ხალხის კიდევ უფრო გაერთიანებაშიც განსაკუთრებული წვლილი შეიტანს. მინდა მიულოცო სულიად საქართველოს პატრიარქის აღსაღტრება, მთელი ერი ზეიმობს უწმინდესი და უნეტარესი სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი შიო მესამე, ჩვენი ბედნიერება სულიად საქართველოსი და მე მჯერა, რომ ასეთი ზეიმი და ასეთი ერთობა იქნება კიდე ერთი მტკიცებულება ჩვენი მომავალი საქართველოს გარწყინების და სოხუმში, ბიჭვინთაში, ახალ ათონზე ვიზეიმებთ ერთიანი საქართველოს გარწყინებას და ულოცავ სულიად საქართველოს ამ ბედნიერ და საოცარ დღეს. ულოცავ სულიად საქართველოს, უმნიშვნელოვანესი დღე არის დღეს. 50 წლის განმავლობაში არ ყოფილა ესეთი დღე. ძალიან ბევრი ქართველი დაბადებულიც კი არ იყო, როდესაც კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორის ინტრონიზაცია მოხდა და დღეს გვაქვს ბედნიერება, გვაქვს ღვთის მადლი, რომ ესეთ ლამაზ, უმნიშვნელოვანეს დღეს, ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს ვესწრებით სულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მისი უწმინდესობის და უნეტარესობის შიო მესამის ინტრონიზაციას. გილოცავთ ყველას და მე პირადად ბედნიერი ვარ, რომ ამ დღეს დავესწარი. დღეს ისტორიული დღეა, ეპოქალური დღეა. ნახევარი საუკუნის მერე საქართველო კიდევ ირჩევს სულიერ საჭეთყრობელს, ამჯერად შიო მესამის სახით, რომელსაც ულოცავ და მასთან ერთად ულოცავ სრულიად საქართველოს ამ ღირსშესანიშნავ დღეს. როგორც გადმოცემით ვიცით, უმძიმესია ჯვარი პატრიარქისა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი საქართველოსი, ბევრი მიზეზის გამო და ისედაც და ჩემი გულწრფელი სურვილია, რომ ახლად აღსაღდრებულ პატრიარქ შიოს ყველანი დაუდგეთ გვერდში და ამ ჯვრის ზიდვაში მივეხმაროთ ის, რითაც ჩვენ შეგვიძლია. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესია, ისევე როგორც წინამორბედი პატრიარქების ხელში მოვიდა ღირსეულად, ზუსტად ასევე გაგრძელდება. ამჯერადაც რამე თუ ღირსეული კაცია ახალი პატრიარქი, ძალიან მოსიყვარულე, გულისხმიერი, ღვთისნიერი და კიდევ ერთხელ შევთხოვ და ვთხოვ ყველას, რომ გვერდში დაუდგეთ მაქსიმალურად. შევთხოვ უფალს დალოცოს მისი პატრიარქობა და სრულიად საქართველო მასთან ერთად. დღეს არის ნამდვილად ისტორიული დღე საქართველოსი, საქართველოს უახლეს ისტორიაში უფრო სასვევი ჩაიწერება დღევანდელი დღე. მინდა ყველა ქართველს, ყველა მართლმადიდებელს მიულოცო პატრიარქის გამორჩევა. ბედნიერი ვარ და მადლობელი ვარ უფლის, რომ ამ ისტორიაში მიწევს მონაწილეობის მიღება. ეს არის ჩვეულთა ხვედრი, მე ესე ვიტყოდი, რომ ამ ძვირფას დღეს, დღევანდელ დღესთან ლამაზად დაემთხვა, გილოცავთ მთელ საქართველოს, მთელ მართლმადიდებელ სამყაროს, ულოცავ წმინდა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეს. ღვთისმშობლის წილხვედრილობას ულოცავ მთელ საქართველოს. ღმერთმა გაგვინათლოს ჩვენი უწმინდესის ილია მეორის სული და ვისურვებდი, რომ ის ლამაზად დაწყებული გზა გაგრძელებული იყოს. მრავალჟამიერ საქართველოს, სრულიად საქართველოს ულოცავ ახალი პატრიარქის გამორჩევას და მრავალჟამიერ ჩვენო უწმინდესო. მინდა დღევანდელი სიხარული მოგილოცოთ სრულიად საქართველოს. მინდა მოულოცო შიოს გაპატრიარქება ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს. ყველანი ვარ ძალიან ბედნიერები, რადგან ჩვენი შიო მესამე, რომელიც უფალმა გამოარჩია პატრიარქმა ილია მეორემ და მჯერა რომ იქნება იმდენად კარგი პიროვნება და იმდენად კარგი ადამიანი, მახსენდება პატრიარქის სიტყვები, რომ საქართველო გამწყიდებოდა. მე ვფიქრობ დღეს გამწყიდა საქართველო. მე ასე ვფიქრობ, რომ მიყვარს, იმიტომ კი არა, მაშინ ვხედავ ძალიან დიდ პოტენციალს, ძალიან დიდ მომავალს. კიდევ ერთხელ ვულოცავ უწმინდეს და ყველა სრულიად საქართველოს გილოცავ თქვენ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. და რაც გვიყვარს პატრიარქი და მჯერა დღეს საქართველო გაბწყინდა და მჯერა რომ დღეიდან იწყება ყველაფერი კარგი. ძალიან ბედნიერი დღეა. პირველად დავესწარი ჩემ ცხოვრებაში კათოლიკოს პატრიარქის კურთხევას. ძალიან უცნაური ცერემონიალია. მე გულწრფელად ვულოცავ უწმინდეს და უნეტარეს შიოს. მინდა რომ იყოს ძალიან წარმატებული და ეს ძლიერი ეკლესია კიდევ უფრო გააძლიეროს, კიდევ უფრო შეკრას და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოიზიდოს. აი ეს ყველა ის ახალგაზრდა, რომელიც იდგა უწმინდესის გაცილებისას, მინდა რომ შიოს გვერდით ვიხილო და იყოს წარმატებული ძალიან პატრიარქი. შეგახსენებთ, რომ 11 მაისს სამების საპატრიარქო ტაძარში გაიმართა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის გაფართოებული კრება. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ 22 ხმა მოიპოვა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მეთაური გახდა უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი შიო მესამე. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით ვულოცავთ კიდევ ერთხელ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აღსაყდრებას და ღვთის შეწევნასა და მრავალჟამიერ სიცოცხლეს ვუსურვებთ.